Şehvedra Sakrebuloşi, interfracțiunile jucăpiste evrebi samușau Şehvedra Smartaven Meris, samsahure bizxamzganeleptan, opozițiuri fracție bizt aromatgelebi, orietet sametetlis biugetit gatualistine boli programe bizșesrul șesrule boli da, cansahurțielebeli samușau bizșesagb informațias ușualut pirveli pire bizganismenen. Etelmatzqa biz samsahurez mimartziri tadișenișne bide, kitxebi gzebis dagebas da, avariuli şenobe bizşeketebas exeboda. Fracția tavisuplebis tamjdomare Irakli Xishiashvili ar gamoritsxavs rom Sakrebuloşi meri da misi მოადგილეებიც დაიბარონ ინტერფრაქციული ჯგუფის წევრები სინათლის ქალაქის გამწვანებისა და კულტურული სამსახურის ხელმძღვანელებსაც მოუსმენენ. Ჩვენ მივიღეთ გარკვეული ინფორმაცია, რომელსაც შემდეგ ინტერფრაქციული ჯგუფის სამუშაო რეჟიმში დავამუშავებთ, რაში გამოიხატება ეს, რომ შევისწავლით მათ მიერ წარმოდგენილი ინფორმაციის სრულყოფილებას და შემდეგ ძალიან კაცს და ძალიან სერიოზულ მონიტორინგს ჩავატარებთ ყველა მათ წარმოდგენილ გეგმაგრაფიზე, რომ არ იყოს ჩამორჩენა, თუ ექნებათ რამე ობიექტური პრობლემები, ზათვარ დაუდგეთ ყველა სამსახურს გვერდში. გარკვეულ კომპანიები ესახება ორმოულ შეკეთებას, ჯერჯერობით ასრულებენ თავიანთ ვალდებულებას, თუმცა არსებობს რაღაც ხარვეზები, გაზრდაც მიდის აქტიური მუშაობა, ჩვენ რამოდენიმე წერილობითი გაფრთხილებაც გავგზავნეთ. იმ შემთხვევაში, თუ ეს კომპანიები არ შეასრულებენ თავიანთ ნაკის ვალდებულებებს, უახლოეს მომავალში ჩვენ მიმართავთ კანონით იმ გათვალისწინებულ სანქციებს. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ამ ადამიანებს, ამ კომპანიებს დავაგზავნებთ სანქციებს. თუმცა რაში მდგომარეობს ეს სანქციები? ან აქამდე რა თუ არ მოხდა აღნიშნული, სანამ ჩვენ ოპოზიციური ფრაქციების ხდომაზე არ მოვიდოდა ეს სამსახურის ხელმძღვანელი ამ სანქციებს განხორციელებდა, დაგესერდა, განხორციელებდა, ეს არის უპასუხოდ დარჩენილი შეკითხვა.